სალამებით ვეკუა ტივის ერთგულ მაყურებელო. დღეს ჩვენ სტუმრად ყავს გვენცა დავითელაშვილი, რომელმაც საფუძველი ჩაუყარა ვეკუა ტივის შექმნას და დღეს დაუსვებთ მას რამდენიმე კითხვას. საიდან გაჩნდა სასკოლო ტელევიზიის იდეა? აბერებში მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია ჩემს აკყოფნემ პრო ვეკუა ტივი ერთ-ერთი ძალიან ძალიან აღსანიშნავი პროექტი, რაც გამიკეთებია აქ მუშაობის პროცესში. დაუბრუნდები კითხვას, ვეკუა ტივის შექმნის იდეა დაიწყო ჯერ კიდევ კოვიდის დროს, როდესაც დისტანციურ სწავლაზე გადავიდა მთელი საქართველო და ფაქტობრივად სასწავლო პროცესი მხოლოდ ონლაინ სივრცეში მიმდინარეობდა და ეს სოციალური ნაწილი, რაც აკავშირებს სკოლას მასწავლებელთან, მოსწავლეებთან და მშობლებთან, ფაქტობრივად დაკარგული იყო. ამ პროცესის აღმოსაფხველად, რომ რაღაცა დაგვეკავშირებინა ის სასკოლო საზოგადოება ერთმანეთთან, ქალბატონმა მაკაბი ბილეშვილმა, ჩვენი სკოლის დირექტორის მოადგილემ, მომმართა ასეთი იდეით, რომ მოდი გავაკეთოთ სასკოლო ტელევიზია. ამ პროცესში ამ დროს ვიყავის პროგრამების კოორდინატორი სკოლაში და მოკლედ ძალიან მომიხიბლა ამ იდეით, იმიტომ რომ მართლაც ძალიან კარგი საშუალება იყო ონლაინ დიჯიტალ სივრცით დახმარებით მოკლედ დაგვებრუნებინა სკოლაში ეს სასიამოვნო მუხტი გარემო, რაც მოიცავდა მოსწავლეების და მასწავლებლების ურთიერთობას. და სწორედ აქედან გამომდინარე გავიარეთ, რა თქმა უნდა, კონსულტაციები დირექტორთან, დირექტორის მოადგილეებთან, ჩამოვაყალიბეთ კონცეფცია, ავიყვანეთ დაინტერესებული მოსწავლეებსაც სურდათ, რომ მოკლედ ემუშავათ ჩვენთან პროექტის ფარგლებში და მოკლედ შეიქმნა ესეთი პირველი scratch-ი, ასე ვთქვათ, რაღაც მონახაზი ჩვენი სასკოლო ტელევიზიის, რაც შემდგომში მე განვითარდა. რა შეგძინათ თქვენ და ვეკუა ტივის გუნდის წევრებმა ამ სასკოლო ტელევიზიაზე? პირველ რიგში ძალიან ბევრი უნარია, რომელსაც ივითარებს მოსწავლე ვეკუა ტივის მუშაობით. კამერებთან მუშაობა, რაც ძალიან რთულია და არავის არ ეგონოს ეს მარტივია სიუჟეტების მომზადება ან ინტერვიუს ჩამორთმევა, თუნდაც ინტერვიუს კითხვების მომზადება, გაფიქრვა, თუნდაც კომუნიკაცია რესპონდენტთან, ძალიან ბევრი დონე არის, რაც ესეთ გადის მოკლედ ჟურნალისტი, რომ მივიდეს იმ შედეგამდე, რასაც შემდგომში სიუჟეტში უყურებს მაყურებელი. გარდა ამისა, თვითონ გუნდურობა, ჯგუფში მუშაობა, იმიტომ რომ ერთ სიუჟეტზე ეხლოდ ერთი ადამიანი არ მუშაობს, მუშაობს რამდენიმე ადამიანი. აქედან გამომდინარე, ჯგუფში მუშაობა, teamwork, რასაც ნაც ნიშნავს, ანუ გუნდურობა და გუნდში მუშაობის უნარებსაც უვითარებს. უფრო კრეატიულია, უფრო ცდილობს, რომ თავისი არეალი ფიქრის და აზროვნებისა გაიფართოვოს, მუდმივად ახალი იდეების გენერირებაზე არის ორიენტირებული, რაც ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ მოსწავლისთვისაც, რომ უფრო მეტად თვალსაჩინო გაიფართოვოს. და ძალიან მნიშვნელოვანია კიდეც სასიამოვნო მოგონებები, რომელიც მუდმივად თან დაყვებოდა ვეკუა ტივის და მასში მომუშავე ჟურნალისტებს, იმიტომ რომ რაღაცა ჩვენ მხოლოდ მუშაობის პროცესით არ შემოვიფარგლებოდით, ჰქონდა შეხვედრები, ონლაინ შეხვედრები, სადაც რეფლექსია ჰქონდა ჩვენს მუშაობაზე, უზიარდით ერთმანეთს რჩევებს და ურთიერთსწავლაც სწავლის პროცესის მიმდინარეობდა ვეკუა ტივის მუშაობით, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის განვითარებისთვის, ხო? აქედან გამომდინარე, ძალიან ბევრი არის ის ფაქტორი, რაც ბენეფიტს და საგებელს აძლევს მოსწავლეს, რომელიც მუშაობს ვეკუა ტივზე, ჩემთვისაც ანუ ურთიერთობა მოსწავლეებთან და ნახვა იმ ენთუზიაზმს, რა ენთუზიაზმითაც ეს ბავშვები აკეთებდნენ ამ სიუჟეტს, ყოველთვის ძალიან სასიამოვნო იყო და იმ შედეგის ხილვა,
რაც უკვე ჩვენს YouTube არხზეც შეგიძლიათ ნებისმიერ ადამიანმა შევდეს და ნახოს რამდენი გადაცემა არის ატვირთული, რამდენი სიუჟეტი არის გადაღებული სხვადასხვა თემატიკაზე. აი ამ შედეგის ხილვა, ასეც ხადლივად, ძალიან სასიამოვნო არის და რაღაცა კარგად აისახება შემდგომში სკოლაზეც და ასევე ჩემს მუშაობაზეც აი ამ სკოლაში. ხან წინა კითხვაში შეხეთ მოგონებებს, აი რა არის ერთი ყველაზე დასამახსოვრებელი მოგონება, რაც ვეკუატევისთან გაკავშირებთ? ძალიან სასიამოვნო იყო როგორც აღნიშნე მუშაობის პროცესი, მაგრამ ჩვენ გარდა მუშაობის პროცესსა ვორგანიზებით სხვადასხვა გასართობ აქტივობებს. მაგალითად ქონდა რაღაცა საშობაო ფართი, ერთად აღნიშნეთ რაღაცა ჯგუფები გავცვალეთ, ვითამაშეთ ერთად, ვიყავით პიკნიკზე წასული, რაღაცა სკოლას თავის ნეკი ქონდა წამოღებული და ესეც თამაშეთ და რაღაცაები. მოკლედ გარდა მუშაობისა საცემოთ ვატარებდით ერთმანეთთან დროს. რაც ჩემთვის ერთ-ერთი საყვარელი მოგონებაა და ყოველთვიანადება ხოლმე ამ ბავშვებთან ის გამოცდილების მუშაობის გამოცდილებაც და ერთად გატარებული დროის გამოცდილება ძალიან სასიამოვნო იყო და ყოველთვის ძალიან კარგად გამახსენდება. და მახსენდება ყოველთვის და მუდმივად გულშემატკივრობ ვეკუატევის და კიდევ ერთხელ მიხარია რომ მომიწვეთ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ შემეძლება აი ამ სამყაროს ნაწილი გავხდა ერთი დღით მაინც და ძალიან რაღაცა ძალიან ახლოს არის ჩემს გულთან და ემოციებთან და დებით ემოციებთან ვეკუატევი. როგორ ფიქრობთ, რა წვლილი შეაქვს ვეკუატევის სასკოლო ცხოვრებაში? როგორც აღნიშნე, განსაკუთრებით COVID-ის დროს ხელი შეუწყო ეს სოციალური სივრცის აღდგენას და სოციალური ფუნქციის აღდგენას სკოლის მოსწავლეებში. დღესდღეობით მნიშვნელოვანია სასკოლო ტელევიზია პირველ რიგში გამოცდილებას აძლევს მოსწავლეებს, განსაკუთრებით ჟურნალისტიკით დაინტერესებულ მოსწავლეებს. გარდა ამისა, სასკოლო ტელევიზია გაძლევს რაღაც დამატებითი ექსტრა კურიკულურ აქტივობებში მონაწილეობის საშუალებას, რაც შემდგომში უნივერსიტეტებსა და სხვა უმაღლეს განათლების სივრცეებში შემდგომი საფეხური განვითარების დროს მოსწავლეებს დაეხმარებათ უფრო მომხიბვლელი გახდეს მათი აპლიკაციები, განსაკუთრებით თუ მოსწავლე ფიქრობს საზღვარგარეთ სწავლას, ვინაიდან საზღვარგარეთ სწავლის დროს უკვეთობა ექცევა არაფრთხილად ნიშნებს, არამედ იმ აქტივობებს, რათა სკოლის განმავლობაში ახორციელებ და ესა თუ ის მოსწავლე. აქედან გამომდინარე სკოლის ტელევიზიის ჟურნალისტობა, რედაქტორობა, მონტაჟისტობა, მოკლედ კიდევ ერთი პლუსი იქნება აპლიკაციაში, რაც ფიქრობ რომ ძალიან კარგი შესაძლებლობა არის ყველასთვის. გარდა ამისა თვითონ სკოლაში მოსწავლეებს პროაქტიური შეხება ექნებათ მასწავლებლებთან, გაიგებენ უფრო მეტს მათ სხვა სკოლის გარეთ ცხოვრებაზე, თუნდაც ჩვენ გვქონდა ერთ-ერთი რუბრიკა სადაც ვეკითხებოდით მასწავლებლებს სხვადასხვა ინტერესებზე, ჰობიებზე, რაც მათ ქონდათ სკოლის გარეთ და უფრო სხვა კუთხით გაიცნეს მოსწავლეებმა მასწავლებლები, რომლებთანაც მუდმივი შეხება აქვთ დღის განმავლობაში. და ასე შემდეგ, გარდა ამისა სხვადასხვა საინტერესო სიახლეებს იგებენ სკოლაში მიმდინარე პროექტებთან დაკავშირებით და მოკლედ მრავალი ფუნქცია აქვთ სასკოლო ტელევიზიას, რომელიც ბენეფიტს აძლევს არა მარტო მოსწავლეს, არამედ მასწავლებელსაც და მთლიანად სკოლასაც. და ფიქრობ სკოლის სახელიც არის იმ კუთხითაც, რომ პრეცედენტი არ ქონდა ჩვენ რო გავაკეთეთ სასკოლო ტელევიზია სხვა სკოლას. ფაქტობრივად პირველები ვიყავით, რაც გვქონდა ჩვენი რაღაცა წირი რესურსებით გაკეთებული სასკოლო ტელევიზია, რაც სკოლის სახელიც რა თქმა უნდა არის და მნიშვნელოვანია ასევე ზოგადად წარდგინებისთვის, სკოლის წარდგინებისთვის, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ფიზიკა-მათემატიკის სკოლა, მაინც ფიზიკა-მათემატიკის გარდა გვაქვს ჰუმანიტარული მეცნიერებების საკმაოდ ძლიერად წარმოდგენილი, როგორც არის მაგალითად ჟურნალისტიკა. და რაც ფიქრობ, რომ უფრო მრავალფეროვანი და ინკლუზიურს ხდის თვითონ სასკოლო სივრცეს. და ბოლოს რომ გითხრათ, რა რჩევებს მოგცემდით დღევანდელ ვეკუატევის გუნდს? პირველ რიგში მინდა რომ ერთხელ აღნიშნო, როგორი წინწასული არის ვეკუატევი, თუნდაც ტექნიკური გამართულების კუთხითაც,
სივრცის კუთხითაც და ხარისხის კუთხითაც, რაც უკვე ძალიან დიდი პლუსია და უკვე მე შეგახოთ ამის გამო ძალიან სასემონო ამის ნახვა. ჩემირჩევა ალბათ ის იქნება, რომ მუდმივად არ შეწყვეტ განვითარება, მუდმივად იფიქრებათ სხვა კრეატიულ იდეებზე, რისი დაფუძნებაც შეგიძლიათ ვეკუა TV-ში, მუდმივად ცადეთ ახალი რაღაცები, ანუ მიხოთ იმისა გამოვა, არ ცადოთ და იმიტომ რომ ფიქრობ, რომ ეს ნეამიალად ცდების პროცესში რაღაცა წარმატებების და წარუმატებლობის გამოცდილებით ძალიან ბევრს გვასწავლის. აქედან გამომდინარე, არ შეწყვეტ განვითარება, ფეხი აუწყეთ თანამედროვეობას და იყავით კრეატიულები და ყველაფერი მოვა თავისით. და რა თქმა უნდა, ენთუზიაზმი შენარჩუნება, იმიტომ რომ აი ძალიან მიხვდი იმისა, რომ ვეკუაში სწავლა ნიშნავს ძალიან ბევრ სირთულეს, გულისხმობს, რომ გამოჩნდები, სწავლა, იქ მასწავლებლები, ვიღაცა ოლიმპიადაზე გადის, მოკლედ ძალიან ბევრი შრომა არის თვითონ აქ სწავლის პროცესიც და დამატებით კიდევ ვეკუატივში მუშაობა დამატებითი რესურსის გამოთავისუფლებას მოითხოვს, რაც ხშირად ძალიან დამღალია ხოლმე, მაგრამ იმდა რომ ეს ენთუზიაზმი, რომელიც ამ ყოველთვის გაკეთებ, იმედით არ დაკარგოთ, იმიტომ რომ მართლა ძალიან ღირებული არის საკეთებს და დარწმუნებული ვარ, რაღაც მომენტში თქვენ ცხოვრებაში აუცილებლად დაგეხმარებათ ეს თქვენი გამოცდილებები, იმიტომ რომ არ ვფიქრობ, რომ რაიმე გამოცდილება ცხოვრებაში იკარგება, იმიტომ რომ ყველანაირი გამოცდილება, რასაც მიიღებთ ცხოვრებაში, აუცილებლად იჩენს თავს რაღაც ეტაპზე. ამიტომ ამაზე იფიქრეთ და მუდმივად შეინარჩუნეთ ეს ენთუზიაზმი, რაც გეხმარება შემდგომში, ამ ყველაფერს გაუმკლავდეთ და დადოთ შედეგი, ის ხარისხიანი შედეგი, რასაც დებთ ხოლმე ევაკუატივში მუშაობით. მადლობა, რომ დრო დაგვიცმეთ და თქვენი გამოცდილება გაგვიზიარეთ. ერთ მადლობა თქვენ, რომ მომიწვიეთ და ძალიან სასიამოვნო იყო ეს პროცესი ჩემთვის კიდევ ერთხელ აღნიშნავ და წარმატებებს ისურვებთ. მოგესალმებით, მე ვარ ემილია ხუხუა, ვეკუა ნიუსის წამყვანი და დღეს გადაცემაში ვეკუას ჭუჭუტარაში გაგასწრებთ ჩვენ გადამღებ ჯგუფს. გამარჯობა, მე ვარ მართა. მე ვარ ლიზი და ჩვენ ვართ ვეკუა TV-ის კონტენტ კრეატორები. გამარჯობა, მე ვარ საბა მე-15 კლასიდან და მე ვარ რუბრიკა რას ფიქრობენ ვეკუელების წამყვანი. გამარჯობა, მე ვარ ელენე, მე-11 მეორე კლასის მოსწავლე და მონტაჟერი ვარ ვეკუა TV-ში. გამარჯობა, მე ვარ ანა ბერიძე, მე-13 კლასის მოსწავლე და ვარ ვეკუა TV-ის ოპერატორი. გამარჯობა, მე ვარ ელენე ზანუკერი, მე-15 კლასიდან და მე ვარ წარმატებული ვეკუელების წამყვანი. გამარჯობა, მე ვარ თეკლა ბუსრიკიძე, მე-11 კლასელი და ვეკუა TV-ში მუშაობ მონტაჟზე. გამარჯობა, მე ვარ მარიამი, მე-15 კლასის მოსწავლე და მე ვარ 5 კითხვა მასწავლებელთანის წამყვანი. გამარჯობა, მე ვარ გვანცა კოხრაიძე, მე-11 კლასიდან. ლიზი აბელაშვილი, მე-12 კლასიდან. ჩვენ ვართ Instagram გვერდის PR მენეჯერები. მოგესალმებით, მე ვარ სოფია ლორია, მე-11 მეორე კლასიდან და ვეკუა TV-ში მუშაობ ოპერატორად და მონტაჟზე. გამარჯობა, მე ვარ ნინა ივერნიშვილი, მე-12 მეათე კლასის მოსწავლე და მართავ სოციალურ მედიას. მოგესალმებით, ვეკუას TV ბრუნდება უახლესი მერვე სეზონით, გაუმჯობესებული რუბრიკებით და ძალიან ბევრი სიახლით. მე ვარ ემილია ხუხუა, ვეკუა ნიუსის წამყვანი. ეს რუბრიკა ყოველ კვირეულად თქვენ გაგაცნობთ ვეკუაში მიმდინარე მოვლენებს. ასევე დავამატეთ რამოდენიმე რუბრიკა, ერთ-ერთი არის ვეკუას ჭუჭურტანაში, რისი მიშვეობითაც ყოველ პარასკევს შეგახედებთ ჩვენს შიდა სამზარეულოში. ასევე ჩვენს გვერდზე უცვლელად რჩება ვეკუას წარმატებული კურსდამთავრებულები და ასევე პროფესიები, რომლებიც თქვენ ასე ძალიან მოგწონდათ. და ასევე სეზონების შემდეგ დავამატეთ ესეთი რუბრიკა გამოცანები, როდესაც სემესტრის დასაწყისში დავიწყებთ წამყვანი დაგისვით რამოდენიმე კითხვას, სემესტრის ბოლოს კი რომელ ბავშვსაც უფრო ბევრი სწორი პასუხი ექნება, მას გადაეცემა სიმბოლური პრიზი. ეს ყველა რუბრიკა კი შემდეგი გადაცემებიდან დაემატება. ახალ სანამ ამ სემესტრში მიმდინარე მოვლენებს გაგასწრებთ, მაგრამ ორი სიტყვით შევეხოთ ზაფხულის წარმატებებს.
ორიმნის გივიზავდასტანიშვილის ამერიკულ აკადემიაში ჩატარებულ საერთაშორისო რობოტიკის შეჯიბრის First Globalის ეროვნულ შესარჩევი ტურში ჩვენი სკოლის რობოტიკის ნაკრების წევრებმა მიიღეს მონაწილეობა. თემიკო მაჭავარიანი გავიდა პირველ ადგილზე და გაიგზავნა ათენში ჩატარებულ ღონისძიებაზე, ხოლო სესილია ხუხომ ამავე შეჯიბრში მესამე ადგილი დაიკავა და გაიგზავნა თურქეთში დაგეგმილ მსოფლიო რობოტების ოლიმპიადაზე. ჩვენი სკოლის მოსწავლე თორნიკე მაწკავა მონაწილეობას იღებდა ბალკანის მათემატიკის საერთაშორისო ოლიმპიადაში, რომელიც თურქეთის ქალაქ ანტალიაში ჩატარდა. ინდივიდუალურ შეჯიბრში თორნიკე მაწკავა ვერცხლის მედალი მოიპოვა. ასევე საქართველოს მოსწავლეთა ეროვნულმა ნაკრებმა მათემატიკის საერთაშორისო ოლიმპიადაზე 1 ოქროსა და 3 ბრინჯაოს მედალი მოიპოვეს. გამარჯვებულებს შორის კი არის ჩვენი სკოლის მოწამატებული მოსწავლე რატი რატიანი, რომელიც ბრინჯაოს მედლით დასაჩუქრდა. ჩვენი სკოლის რობოტიკის წრის ხელმძღვანელის ნიკოლოზ გოგჟანინის მეტყობით 9 ივნის ჩვენი სკოლის რობოტიკის ნაკრებმა იესპარეზა სკოლა კომაროვისა და საქართველოს ბაკის ერთობლივად დაორგანიზებულ STEM ოლიმპიადაში, სადაც დაიკავა ფიზიკა მათემატიკურ სკოლებს შორის პირველი ადგილი. ჯგუფის წევრები იყვნენ ბაგრატ დავითაშვილი, ალექსანდრე თედიაშვილი, საბა მესხიშვილი, თემიკო მაჭავარიანი, რატი რატიანი და თორნიკე მემანიშვილი. მათ კი პრიზად გადაეცათ 5000 ლარი. ჩვენი სკოლის მოსწავლე ილია დოკაძემ ქიმიის 56 საერთაშორისო ოლიმპიადაზე ბრინჯაოს მედალი მოიპოვა. საქართველოს ნაკრების წევრი, ჩვენი სკოლის კიდევ ერთი მოსწავლე არჩის ციკლაური იყო. აკადემიკოს ილია ვეკუას სახელობის ფიზიკა-მათემატიკის ქალაქ თბილისის ნომერ 52 საჯარო სკოლაში დაარსების დღიდან აღინიშნება დიდი მეცნიერისა და აკადემიკოსის ილია ვეკუას დაბადების დღე. 2019 წლიდან კი ამ პროცესს ფორმალური სახე მიეცა და ყოველწლიური სასკოლო კონფერენციას და ჩაეყარა საფუძველი. წელსაც ტრადიციულად ჩვენი მოსწავლეები იყვნენ წარდგენილები ამ კონფერენციაზე, რომელშიც საკმაოდ თავმოყრილი იყო ერთ სასწავლო წლის განმავლობაში განხორციელებული აქტივობები. საკონფერენციო თემები გახლდათ საინტერესო და მრავალფეროვანი, როგორც ჰუმანიტარული, ასევე ტექნიკური მიმართულებით. ამ კონფერენციაზე ასევე სკოლის ადმინისტრაციამ დააჯილდოვა კალათბურთის შიდა სასკოლო ოლიმპიადაში გამარჯვებული მოსწავლეებიც და ასევე ვეკუას მათემატიკის თასის ოლიმპიადაში გამარჯვებული ბავშვებიც. ახლა კი გიაბობთ ამ ყველაზე მნიშვნელოვან მოვლენაზე, რაც ამ სემესტრში მოხდა. პირველი საერთ თვითმართველობის არჩევნები. თვითმართველობის არჩევნები ჩატარდა საშუალო და საბაზო საფეხურზე. საშუალო საფეხურის თვითმართველი გახდა სესილია ხუხუა, ხოლო საბაზო საფეხურის თვითმართველი გახდა ემილია ხუხუა. ამის შემდეგ ჩატარდა იმპოსტერების არჩევნები, რომლის ლიდერიც გახდა ანა მაჭარაშვილი და ბოლოს თვითმართველობის და იმპოსტერების გაერთიანებით და ხელმძღვანელობით ჩატარდა ტვინების ბრძოლა, სადაც მეშვიდე მეორე კლასელებს შორის გამარჯვებული გახდა გუნდი ომოიაკე, ხოლო მეცხრე და მეთორმეტე კლასელებს შორის გამარჯვებული გახდა ბატერლო. ახლა კი გემშვიდობებით და გავწყვეტ ჩვენი გადაცემების ყურება ყოველ პარასკევს 9 საათზე Facebook-სა და YouTube გვერდებზე. შევხვდებით მომავალ პარასკევს. დახვამდის.